კაი გამარჯობა თქვენი. აი გადმოვედით YouTube-ზეც. მე ვარ ალექსი და ვარ ტრაილერის მძღოლი, ვინც არ იცით. სამი ძმაკაცი ვართ, სამივე ტრაილერის მძღოლები და გვაქვს ანგარიში TikTok-ზე და Instagram-ზეც, სადაც ვანთავსებთ ხშირად ვიდეოებს თუ როგორია ტრაილერზე მუშაობა ევროპაში. რა სირთულეებთან არის დაკავშირებული, რა საბუთებია საჭირო აქ დასაქმებისთვის და ასე შემდეგ. იქიდან გამომდინარე, რომ TikTok-ზე და Instagram-ზე ცოტაა დრო, არის შეზღუდული 30 წამზე მეტ ვიდეოს თუ ჩაწერ, ნუ ალგორითმი ხალხს არ აჩვენებს, ესეთი ალგორითმი აქვს და ეს იყო მიზეზი ზუსტად იმისა, რომ გადმოვსულიყავი YouTube-ზე. YouTube-ზე დღეიდან ჩავწერ ისეთ ვიდეოებს, რაც დაგეხმარებათ, რომ მეტი წარმოდგენა შეგექმნათ ევროპაში როგორია მუშაობა ტრაილერზე, რა სირთულეებთან არის დაკავშირებული, ისევე უმნიშვნელოვანესი არის თქვენ დაწეროთ კითხვები ჩემი ვიდეოს ქვეშ და ჩემი პირადი გამოცდილებიდან, რა გზაც მე გამოვიარე, შევეცდები, რომ აბსოლუტურად ყველაფერი გითხრათ, აგიხსნათ, დაგაკვალიანოთ. თუ რაიმე არ მეცოდინება, შევეცდები, რომ სანდო წყაროებიდან ინფორმაცია მოვიძიო და ეს ინფორმაცია გაგიზიაროთ. სულ ეს იყო რაც მინდოდა მეთქვა. გამოიწერეთ არხი. ძალიან დამეხმარება თქვენი გამოწერა და აქტიურობა ჩემი მოტივაციის ამაღლებაში და გაზრდაში. იმედი მაქვს ყველაფერი კარგად იქნება და რაც შეიძლება მეტ ადამიანს დავეხმარები. აბა თქვენ იცით წარმატებები.